ბატონებო და ქალბატონებო, გახდა ორ შაფათი დღე, როგორც ჩვენთან ამბობენ საქართველოსში, არავის არ აშინებს, ესე იგი, კორონალური ვირუსი თუ რაღაცა საშინელება. ყველაზე მთავარი ის არის, რომ ქართულ სულს, ქართულ გულს და ქართულ ენერგიას ვერაფერი, ვერასოდეს ვერ შეაშინებს, ვისაც გეშინიათ, მეც მეშინია. ყველაზე მთავარი კი ის არის ჩემოზურბაზე, რომ ჩვენ ტრადიციას არ ვღალატობთ, ჩვენი გადაცემა ყოველ ორ შაბათს გახლავთ ეთერში და როგორც ყოველთვის მამანს და ვამანს მივადგინოთ ხმა, რომ ჩვენთან ყოველთვის განსაკუთრებული ადამიანები არიან. ასე მაგალითად დღევანდელ დღეს ჩვენთან სტუმრად არის კვარტეტი რანინა, ლომები, ჯიგრები, რომლებიც აი ესე გულით და სულით მოიჩქარებდნენ ჩვენთან აგერ უკვე ორი კვირის განმავლობაში. ასე არ არის, ძმებო? და აი ესეთი პოზიტივით შემოგიერთით, ბატონებო და ქალბატონებო, მინდა წარგიდგინოთ კვარტეტი რანინა. ძმებო, როგორ ახართ? გენიალურად. ძალიან კარგი. ახლოს, ახლოს, ახლოს მიკროფონი, ახლოს. ჩვენთან ყოველთვის ყველაფერი გულ. აღვაშინებს კორონა. და ზლაბარო, იგი ჩეჟინოს ვიდეო. ჩვენ ერთ მაგალმა თქვა, ხო იცი, საო. მე არ ჭამ ვირთხებს. ჩვენ მე ჭამა საქონლის ხორზე ვარ, კარგად ვარ გაზრდილიო და ამიტომ კორონა თუ მაშინებს, რომ მიქელა მოვა და ამ შემდეგ. ხო. ძმებო, როგორ დაიწყო ის დიდი ისტორია, რომელსაც ოთხი მეგობრის ისტორია ქვია? ისტორია, რომელიც მეტად პოზიტიურია და მეტად შეიძლება ითქვას, რომ ფაქტურად ერთ ოჯახად ჩამოყალიბებას ძალიან დიდ როლს ეფუძნება. როგორ დაიწყეთ მოქმედება და როგორ დაიწყეთ, რა თქმა უნდა, მოღვაწეობა? ერთი სიტყვითაც შეიძლება ამის თქმა და მე რა თქმა უნდა განვავწო. ახლოს, ახლოს, ახლოს და ჯერ ერთი სიტყვით თქვით. ერთი სიტყვით ბავშვობიდან დაიწყო, ანუ თითოეულმა ჩვენგანმა ინდივიდუალურად დაიწყეთ ბავშვობიდან მუსიკასთან ურთიერთობა და მოღვაწეობა. მე მოკლედ გავიარეთ ბევრი წლები, ბევრი ანსამბლი, ბევრი ჯგუფი, სადაც მოღვაწეობდით და ერთ დღესაც ესე სპონტანურად ჩამოყალიბდა კვარტეტი რანინა, რომელიც ახლა სახეზეა და ნუ დაახლოებით 2 წელია ახლა ჩვენ ვართ, ვარსებობთ, მოვიმღერით და მოიჩქარით ყველგან, სადაც გველია და ყველგან საქართველოა და არა მარტო საქართველოა. ნამდვილად შეიძლება ესე ითქვას და რა ვიცი, რა შეიძლება ითქვას. პირველი ის, რომ ძალიან კარგი მეგობრული ურთიერთობაა ჩამოყალიბებული, როგორც ძველი ანდაზა ამბობს, თუ გვერდში დგომი არ გიყვარს, ვერაფერს ვერ ეტყვიო. აქედან გამომდინარე, გვიყვარს ერთმანეთი, მეგობრობს და სიმღერასაც ვამბობთ და დანარჩენი მსმენელმა უნდა შეაფასოს. კი ბატონო, სახელები უნდა ვთქვათ აუცილებლად ყველას, იმიტომ ყველა სახელი მე არ მახსოვს, ძმებო. სამწუხაროდ სკლეროზი, კაცო, ნაადრე ღმერთმა დასხელოს ეს სკლეროზი. აბა. მე ვარ სოსო კოპალეიშვილი. პირველი ხმა თორნიკე კანდელაკი, ბარიტონი საბა ფეიქრიშვილი და ბანი ბექა კემულარია. როგორი ბარხატოვანი ამბით მიყვა ამ ამბავს. რანინა, ეს დასახელება არის ერთ-ერთი ქართული მულტფილმისა, რომელიც გახლავთ ჯანსუ კახიძის მუსიკაზე დაფუძნებული ძალიან მაგარი ისტორია. ანუ ხო, იცით თქვენ ეს ამბავი და დასახელება კვარტეტისა, მე არ გადამიღოთ, არა ტელეგენური ვარ. დასახელება თქვენი კვარტეტისა, ძალიან ლამაზი და ესეთი სპეციფიური კვარტეტისა, რომელსაც ძალიან ბევრი პრეტენზია ექნება კვარტეტს და ზუსტად ვიცი ამ პრეტენზიას, პრეტენზიითვე ხმითვე უპასუხებს და დარწმუნებული ვარ ამაში. ხომ არ არის აი ამ ფაქტთან დაკავშირებული? ცალსახად, იმიტომ რომ ნუ სიტყვა რანინა პირდაპირ კავშირშია მუსიკასთან, ეს არის ერთგვარი გლოსოლალია, ანუ სამღერისი სიტყვა, რომელიც ერთის მხრივ ხალხურ სიმღერაში არა დაკავშირებული და ნუ უკვე ქალაქურ სიმღერასთანაც ძალიან მჭიდრო კავშირშია. ნუ მოგახსენეთ, რომ ვართ მეგობრები, ამავდროულად ჩვენი კოლეგები და მეგობრები ძალიან ბევრი ყვანან, რომელიც არაერთხელ ყოფილა ამ ეთერში და მომღერიათ. მათ შორის შვიდკაცა, გენიალური მომღერლები და ნუ ერთ-ერთი ჩვენი საყვარელი მეგობარი ნიკოლოზ კირვალიძე, გახლავთ ამ სახელწოდების, ასე ვთქვათ, ნათლია, ავტორი და ნათლია შეიძლება ესე დავარქვათ ჩვენ, რომელსაც გითხრა, რომ აი რანინა მოუხდება თქვენს კვარტეტსო და რა თქმა უნდა მოუხდა და ვარანუნებთ მაგას. აგაშენ ნიკოპალეიშვილი, ხო? კოპალე ვანიდან. სამტრედიიდან. შენ აღაშენა ღმერთო, აბიჯო, ჩემნაირი კაცი, აგერ მე ვანიდან ვარ, ზამიგონა და ასე გებრიელად მიყვამი, მოვდივარ და მოიმღერი ჩემ ატა. ხარით, რამდენად ძნელი იყო იგივე თქვა სიტყვაზე პირველი ხმის ბალანსი, იგივე ბანის ოდნა აი ქვედა სიმყარის მოძიება, მეორე ხმის აი გიტარის, მე მაგალითად ვყავდა ანსამბლი, რომელშიაც გიტარაზე ვინც უკრავდა, ვისაც ვინც გიტარას ფლობდა, ხო?
უნდა დასულრო წინ წასულიყო. აი ეს 4ეული ჯუმას არ იყოს ერთ ორგანიზმად რო ჩამოყალიბდეს დარტანიანების ამბავს ვამბობ. ხო არა ჯერ კიდევ შევსვათ, მაგრამ აი მრავალჟამიერიდან ქალაქური მრავალჟამიერიდან ხო ეს ჩანდა, ნამდვილად ჩანდა. მითხარი დიდი გზა გაიარეთ აქამდე? მოგახსენეთ. მოკლედ რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ გვაქვს რაღაც საერთო აზრი, საერთო ხედვა და ძირითადი ღირებულებები, რაც გვაქვს ერთობლივი, ასე ვთქვათ. ასევე გვაქვს ყოველდღიური შემღერება. ჩვენ მუშაობთ რესტორან Taxel M Group-ში, რესტორან მეტეხის ჭრდილში. ეს ყოველდღიური ერთ-ერთი დაწესებულებაა. დიახ, დიახ. ყოველდღიური შემღერება მაინც გვეხმარება იმაში, რომ დავაბალანსოთ, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი. სცენაზე, ასე ვთქვათ, შეხმატკბილება ერთმანეთთან. ძალიან გვიმართებს ეს ყოველდღიური საქმიანობა, ასე ვთქვათ. სხვათაშორის მე ძალიან ბევრი მსმენია ჩემი კოლეგისგან და მეგობრისგან, რომ ძალიან ბევრი მოწვევები გაქვთ корпоратиულებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს გარკვეულწილად კარგია შემღერებისთვისაც და პრაქტიკისთვისაც რა. ალბათ ამან გამოიწვია ის, რომ ჩვენ უკვე რამდენ სიმღერიანი ალბომი გვაქვს? 17 სიმღერა. ამ თემაზე მომიყევით. იცით რა, გლობალური თემა არის, შეიძლება ითქვას დღეს. მე ესე ვიტყვი, რომ საქართველოში მსმენელი გაიზარდა, ამით უმეტეს აი ამდენი მედიის საშუალებით და რადიოების საშუალებით განსაკუთრებით, და ადრე თუ რაღაცა დარე მუსიკას, ნუ იძულებით უსმენდიან, ზოგიერთი უსმენდა, მაინც ახლა ნელ-ნელა გაიზარდა და ძალიან დიდი მოთხოვნა არის ცოცხალ მუსიკაზე. ამიტომაც შემთხვევით არ ვახსენებ ჩვენი კოლეგები, მეგობრები, რომლებიც არაერთი კვარტეტი არსებობს, არაერთი ჯგუფი არსებობს, რომელიც ქალაქურ სიმღერას ასრულებს, აი ამას ემსახურება, ზუსტად ვითარდება ეს პროდუქტი, ვითარდება და მზარდი გახდა, მოთხოვნადი გახდა. როგორც ტურისტულ ბაზარზე ეს ბიზნესი სიტყვას ვიხმარ, ამავდროულად, ნავით ჩვენს რეალობაში ფაქტობრივად ნებისმიერი ეგრეთ წოდებული კორპორაციული საღამოები, სადაც წვეულებები, ნუ ქართულად რო ვთქვათ, ყველას უნდა რომ ცოცხალი მუსიკა იყოს ფაქტობრივად ყველგან. განსაკუთრებით ეს უფრო მეტად აინტერესებს უცხოელ სტუმრებს, რომელიც ჩამოდიან და ჩვენ ძალიან ჭიდრო კავშირი გვაქვს ბევრ ტურისტულ კომპანიასთან, რომელიც ფაქტობრივად ეგრეთ წოდებულ მუსიკალურ მომსახურებას გვიკვეთავენ იმ მრავალფეროვნებით. ეხა ვისარგებლებ შემთხვევით და იმ მრავალფეროვნებით, რომელიც ჩვენ შევეცადეთ აი ამ ალბომში გადმოგვეცა. აქ არ არის ალბომი მხოლოდ რანინას ნამღერი, არამედ მცირე პუბლიცისტური რაღაცა წარმოდგენა ქართულ ტრადიციულ მუსიკაზე, რა თქმა უნდა ორენოვანი, ქართულიც და საერთაშორისო ინგლისური ენაც, რაც მსმენელს სიამოვნებს ძალიან ხშირად. მაგალითად, გასულ წელს ჩვენ ვიყავით გერმანიაში, საკმაოდ ხანგრძლივი ორკვირიანი ტურნე ჰქონდა და არაერთი კონცერტი, სადაც რამდენიმე კითხვა დაისვა, რომ ამ დისკს რო ვიყიდი, რა იმე ინფორმაცია წერია ქართული სიმღერის შესახებ, და რა თქმა უნდა, რომ დავეთანხმეთ და ეს კარგი გათულა იყო ბიჭები ჩვენი მხრიდან, რომ ფაქტობრივად ინტერესი ყოფილიყო არა როგორც რანინას ნამღერის, არამედ ზოგადად წარმოდგენა ქართული ტრადიციული მუსიკისა, მეორე უფრო გაჩნდა ინტერესი. ანუ რანინა ნაკლებად დაინტერესებდა, აი გულწრფელად თუ ამბობთ, უფრო ქართული თეორიული ინფორმაცია. ესე პირდაპირ გადმოგცემთ ამას. ძალიან დიდი მადლობა ჩემო ბატონო, უღრმესი მადლობა, ეს ჩემთვის პატივია. მართლა პატივია, ბატონებო და ქალბატონებო, მე მინდა ყველას გაჩვენოთ, აი ეს არაჩვეულებრივი დისკი, შეიძინეთ ალბომი, რომელიც შეიძლება შეიძინოთ ნებისმიერ მუსიკალურ მაღაზიებში. ეს უკვე ძალიან დიდი განაცხადია, საკმაოდ დიდი შრომა აქვს ჩადებული, ასე რომ წარმატებები ბატონებო. უღრმესი მადლობა იმისათვის, რომ არა მარტო ასრულებთ ქართულ ტრადიციულ ქალაქურ მუსიკას, რომელიც უკვე აგერ უკვე რა გითხრათ, რამდენი ხანია უკვე ძირფესვიანად მოდის 19 საუკუნის ბოლოდან, მაგრამ უფრო პიარში უფრო ეხლა ჩაერთო, უფრო მეტი, ნუ გოგი დოლიძიდან მოყოლებული, ორერადან, დიელო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ თქვენთან მიმართებაში მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ეს ახალი სიტყვა ზუსტად ამ იმდინარეობაში და ამის დასტური ზუსტად ეხლა გვექნება, სავარაუდოდ, როგორც ვატყობ, ხო? და მე აუცილებლად ვალაპარაკოთ პირველი ხმა და დონ კიხოტს გავს ეს კაცი. იცით რა არის, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ნუ ეს ქალაქური სიმღერა არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ქუთეისიდან განვითარდა. მანდამაც ქუთეისიდან, არ შეიძლება თუ და ქუთეისის და ზესტაფონის, ნუ ახლა შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ახლა მაშინ იყო ეს ფაქტობრივად პირველი შეხება იყო სოხუმი, ფოთი, ბათუმი, სადაც სანაპიროზე შემოდიოდნენ ხოლმე
იტალიიდან ოპერის მომღერლები, არა კორონა. რა თქმა უნდა და ნუ ვითარდებოდა, რა თქმა უნდა, სანაოსნო არა უფრო კულტურული ქალაქები იყო იმერეთში, განსაკუთრებით ქუთაისი და ზესტაფონი და ბანტიანი გიტარას იქიდან გავრცელდა. ძმებო, მე მინდა გთხოვოთ, მითხრათ სიმღერის ავტორი, რომელიც შენი ერთადერთობით ქვია აი ამ სიმღერას და თქვენი შესრულებით და ქალბატონი ნანა გვარმიანის შესრულებით, რომელსაც ძალიან დიდი მუსიკალური სული ქონია თურმე. მომიყევით ამ სამის შესახებ? უპირველეს ყოვლისა, ახლა შეიძლება დაგვიანებულიცა, მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. გვინდა მადლობა გადაგიხადოთ არ დაიდარდოს ჩვენით დაინტერესებისათვის და ნუ აი ამ უზარმაზარი პრემიერისათვის, რაც დაკავშირებული ამ შენს სიმღერასთან. ეს ერთი და სხვა მრავალი. კი ბატონო, ეს ერთი და სხვა 1000 არაორ წინააღმდეგი. Ну, არაჩვეულებრივ ქალბატონი რუსულ დანსებს კვერაძე, რომელმაც შექმნა ეს გენიალური მაცაცო. მაცაცო, კი ბატონო, გენიალური სიმღერა, ну, ძალიან ცნობილი სიმღერა, რომელსაც გოგი დოლიძე და ეკა მამალაძე ასრულებდნენ. ფაქტობრივად არც იყო ამის შემდეგ რაღაცა ყოველ შემთხვევაში არ იძებნება არც ერთ, ასე რომ ვთქვა, არ როგორ უყარს ამგას თეორიული ამბების მოძებნა? Ну, в любом случае, ძალიან გვიყვარს მათი დუეტი, ანუ ბევრი სიმღერა ეგ არის, შავი ზღვა თეთრად მოგეჩვენება და ასე შემდეგ, მაგრამ ერთ-ერთი გამორჩეული იყო ეს სიმღერა, რომელსაც გვინდოდა რომ რაღაც განსაკუთრებული გამორჩეული ნიშა შეგვეტანა და ну, ქალბატონ ნანა გვარმიანთან მეგობრობა გვაკავშირებს გარკვეულწილად და თავის სტატუსის თქვათ. თქვათ. ხო, ну, რეგალიები და თქვათ, აუცილებლად ეს არის კალბო ნანა გვარმიანი, რომელიც არის რუსთავი ორის მუსიკალური დირექტორი და არაჩვეულებრივი მუსიკოსი, ყველაზე მთავარი ეს არის. ნამდვილად. ცოტა ხანში დარწმუნდება ამას თქვენი მსმენელი. კი, ნამდვილად. ვთხოვეთ, რომ რაღაც განსხვავებულად გაეკეთებინა ეს სიმღერა, განსხვავებულად წარმოგვედგინა ჩვენ და შედგა ეს განსხვავებულობა კვარტეტთან ერთად, შესაბამისად, რა თქმა უნდა, ქალისა და მამაკაცის ხმასთან ერთად, რაც ფაქტობრივად სატრფობასთან, ტრფიალთან დაკავშირებულია ეს სიმღერა თავიდან ბოლომდე და ნუ შევეცადეთ, რომ ყოფილიყო ის, რაც ყოფილიყო და ჩვენც მოგწონს, მაგრამ შეფასებები და ნუ მე გამოჩნდება თქვენი არანჟირების ავტორი თავად ქალბატონი ნანა გახდა და სტუდია ვინილში აქვე ვალერის გვინდა მოვეფეროთ შორიდან და ძალიან დიდი მადლობა გადავუხადოთ, რომელმაც უზრუნველყო ჩვენი მრავალდღიანი, ესე იგი დატვირთული მუშაობა, მოგეხსენება სტუდიური მუშაობა, ძალიან ცხელ დღეებში მოხდა მის ჩაწერა აგვისტოსა და სექტემბრის დასაწყისში და სათი ყავდი ახამდე. სანადი ხარ ჩვენ? ხო, ну მოხდა სიმართლე, შეიძლება ითქვას ამ ალბომის გამოცემას ახელდახელოდ უწება იმ გერმანიის ტურისათვის, რაც სექტემბრის და ოქტომბრის თვეში ვიმყოფებოდით და მე რაღაც გარკვეული რედაქტირება შევიტანეთ როგორც გამოცემაში, ასევე რაღაცა გარკვეული სტუდიოის სამუშაოებიც და მივიღეთ ის, რაც მივიღეთ ფაქტობრივად. ძალიან მაგარი პროდუქტი მივიღეთ და ფანტასტიკური შესრულება მივიღეთ, არაჩვეულებრივი დუეტი, ძალიან კარგი არანჟირება და ახალი კვარტეტი, რომელსაც ძალიან მალე თავის სიტყვის ხმამაღლა თქმის საშუალება ექნება, რომელსაც უკვე ახლა ამბობს პატარა მასშტაბებით, მაგრამ ძალიან დიდი ემოციით და დიდი საქმით. ბატონებო, მე მინდა წარმატებები გისურვოთ ყველას. ლამანჩელის გმირს მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა, ასეთ მართლა დონკიხოტს გევხართ, ოღონდ მართლა. ასე რომ თქვენ იმას საღარაძეს ძალიან მაგრად. გურამ, არა ის ამ გოგი ხარაბაძეს, მეც მაგარია. 3700 ეხართ, ვინც მაგას მეუბნება. ძალიან კარგი, იმიტომ რომ გავხართ, ფიზიკურად გავხართ, მithmetes მის ყაწონ კაცობაში. პირველ ხმას, ნუ ფანტასტიკური, არაჩვეულებრივი და ნუ ბარხატი მთელი კვარტეტისა თქვენ ორნი ბატონებო. უღრმესი მადლობა, კეთილიყო ჩვენი დაახლოვება, დამეგობრება, ესეთი და სხვა მრავალი სიმღერა და ალბომზე კიდე წინ და